მოგესალმებით, პატრიციამულო ტელემაყურებლებო და რადიომსმენელებო. მედიაკავშირი ობიექტივი განაგრძობს პირდაპირ ეთერში მაუწყებლობას. ეს გახლავთ გადაცემა თავისუფალი თემა, რომელსაც გაუძღვები მე, მაცაცო გახოკიძე. მინდა წარმოგიდგინოთ ჩემი სტუმრები: ქალბატონი ნანა კახიანი და ბატონი ბესო მიქავა, რომელიც იყო პრეზიდენტ ზვიად გამსახურდიას პირადი დაცვის წევრი 1993-94 წლებში. 1999 წლის 9 აპრილს დაზარალებული პირი გახლავთ. მეორე ჯგუფის ინვალიდი, ომის მონაწილე, იგი პროტესტის ნიშნად არიღებს კუთვნილ პენსიასაც კი 1992 წლიდან, და როგორც ჩემთვის ცნობილია, საქართველოს რესპუბლიკის უზენაესი საბჭოს 1992 წლის 13 მარტის დადგენილებისა, 2005 წლის 11 მარტის და 2006 წლის 22 დეკემბრის დადგენილებების, ასევე ეროვნული თანხმობის 2004 წლის 26 იანვრის დეკლარაციის საფუძველზე, ის არ ცნობს საქართველოს არც არსებულ ხელისუფლებას და არც კანონმდებლობას. მოგესალმებით, პატრიციამულო სტუმრებო. ბატონო ბესო, პირველ რიგში მინდა თქვენ მოგმართოთ კითხვით. თხოვთ, მოკლედ გვიამბოთ იმის შესახებ, თუ რა გზა გამოიარეთ, იმიტომ რომ ტელემაყურებელსა და ჩვენს რადიომსმენელს შევახსენოთ ამის შესახებ, და მოკლე ინფორმაცია მივაწოდოთ და რითხაც დაკავებული ამჟამად. დიდი მადლობა. უპირველეს ყოვლისა მე მინდა მივესალმო ობიექტივის თანამშრომლებს, მის ყველა აქ მონაწილე ადამიანებს. ჩვენ ობიექტივის ეთერში ვიყავით, ვქონდა ურთიერთობა, გადაცემები ვქონდა გარკვეული ერთი წელის პერიოდში, უბრალოდ აქ არ ყოფილვარ და ასე ვთქვათ, კეთილი იყოს ჩემი ფეხი ამ ახალ სტუდიაში. უფრო მეტიც, ობიექტივმა ასე ვთქვათ, ვეფხისტყაოსანი წმინდა გიორგის მახვილით დაიწყო მხილება იმ უკანონოებისა, რაც ამ ქვეყანაში იყო გამეფებული. რაც შემეხება, მე ძალიან მოკლედ ვიტყვი. მე ვიყავი მესამე კურსის სტუდენტი, როდესაც დაიწყო 1992 წელს კანონიერ ხელისუფლებაზე შეტევა, ბრძოლა და მისი დამხობა. მე არ ვიყავი არც ერთი პარტიის, არც ერთი ორგანიზაციის წევრი, არანაირი თანამდებობის პირი. მესამე კურსზე ვსწავლობდი ფინანსებზე და კრედიტებზე. მე მაშინ ვიღებდი მონაწილეობას როგორც სტუდენტი, შიმშილობის აქციაც ჰქონდა, არა ის, რომელსაც ბოკერია უძღვებოდა, არამედ პირიქით საპირისპირო, რომელიც უზენაეს საბჭოს თანხმებს ჰქონდა ჩვენ აქცია, რომ ასე ვთქვათ, არ გამოჩენილი იყო თითქოს, რომ მარტო ეგრეთ წოდებული ბოკერიას ოპოზიციური ისე სტუდენტები უჭერდნენ მხარს. და როგორც კი ომი დაიწყო და ვიცით ალბათ, ეს დამთავრდა კანონიერი ხელისუფლების დამხობით, პუტჩით, რომელშიც მონაწილეობდა, რა თქმა უნდა, რუსეთის ფედერაცია და ევროამერიკული იმპერიის წარმომადგენლები, იმდროინდელი წარმომადგენლები, პოლიტიკოსები. ეს იყო ბუში, გენშერი, ბეიკერი და ასე შემდეგ. მათი სახელი ლეგიონია და მათ სამოთხეს მე არ შეგაყვანებ. მე ამის მერე დაიწყო საქართველოში პროტესტის აქციები, სამშვიდობო აქციები, გახსოვთ 3 იანვრის, 7 იანვრის, რომელიც დელისთან, ყველასთან მონაწილე ვარ. და მე უკვე 9 იანვარს დავტოვე თბილისი. როდესაც ვნახე, რომ აქ შეუძლებელი იყო ასე ვთქვათ, მშვიდობიანი ხერხებით მათთან წინამდებობის გაწევა, და ასევე უკვე ინფორმაცია წამოვიდა, რომ სამეგრელოსკენ აპირებდა გალაშქრას საოკუპაციო ადმინისტრაცია და იმდროინდელი პუტჩის წარმომადგენლები, ჯაბა, იოსელიანი, კიტოვანი და მისი დანარჩენი ძმები, მე და ჩემი მთელი ოჯახი წავედით თბილისიდან სამეგრელოში, საიდანაც მე წარმოშობით ვარ, წალენჯიხიდან, და იქ გავაგრძელეთ ბრძოლა მე ჩემ ძმასთან ერთად, რახან ჩემ ძმასაც ეხება. ჩემი ძმა მაშინ იყო სამხატვრო აკადემიის ისიც მესამე კურსის სტუდენტი, რესტავრაციის ფაკულტეტზე, და მანას პროტესტის ნიშნად დატოვა სამხატვრო აკადემია და სამეგრელოში იქ მიტინგებს ატარებდა. მე კი ავიღე იარაღი ხელში, რომ დამეცვა საკუთარი ოჯახი, არა პირადი, მე გულისხმობ ოჯახი იმ ხალხისა, ვინც უნდა ყოფილიყო ჩვენს, ასე ვთქვათ, იმათ საწინააღმდეგოდ, ვინც უნდა მოსულიყო და დაეყაჩაღებია, დაერბია მოსახლეობა, და ამ ბრძოლას ვეწეოდით. და უკვე როდესაც ბატონი ზვიად გამსახურდია ჩამობრძანდა 93 წელს საქართველოში, მაშინ თვითონ ზვიად გამსახურდიასგან ჩვენ ინიციატივა იყო, რომ მე მის დაცვაში ყოფილიყავი და მან მომიწვია. მე ყოველთვის გაურბოდი, ასე ვთქვათ,
ჩემი მოღვაწეობის პერიოდში ყოველნაირ სახელის ან ხსენებას ან ამას. მაგრამ იმ პერიოდში ალანჯიხაში მე და ჩემი ძმა, ასე ვთქვათ, კაი გაგებით ვაკონტროლებდი. ჩემი ძმა გამოდიოდა მიტინგებზე, მე კიდე შერაღებულ რანს პარტიზანულას ხელმძღვანელობდი და მათთან ერთად ვიბრძოდი. და ასე ვთქვათ, არა საკმაოდ ეფექტიანადაც და აი ეს იყო ჩემი ბრძოლის ნაწილი. მე უკვე როდესაც 95 წელიწადში 14-ში ზვიად გამსახურდა, როცა ლიკვიდირებული იქნა, 95-ში მე გადმოვედი ასე ისევ თბილისში, სადაც აღსანიშნავი ამ ბინაში უკვე მხედრიონის ნაწილი ცხოვრობდა. ეს აუცილებელი ამ საქმესთან დაკავშირებით, იმიტომ რომ მე ვნახავთ რატო და რისთვის. მე მაშინ უკვე 93-ში გავხდი იბერიულ კავკასიურ მოძრაობის წევრი, დღეს უკვე გახლავართ ამ ორგანიზაციის თავმჯდომარე. ასევე მე გახლავართ ეროვნული კომიტეტის, საქართველოს რესპუბლიკის უზენაეს საბჭოს აღდგენის ეროვნული კომიტეტის გამგეობის წევრი, რომელიც შეიქმნა 7 ივნის 2012 წელს, ბოდიში 13 წელს. ასე რომ დღესდღეობითაც ჩვენ ვაგრძელებთ ბრძოლას საქართველოს კანონიერი ხელისუფლების აღსადგენა და ბოლომდე ვიბრძოლებთ, იმიტომ რომ მე ესე ვთვლი და მე ამის საწინააღმდეგო აზრი ჯერ ვერ ვნახე, რომ საქართველოს გადარჩენა არის ლეგიტიმური ხელისუფლების აღდგენაში. მე არ გულისმობ იმ ხალხის დაბრუნებას, ასე ვთქვა, დეპუტატების ამ ვინმესი. აქ არის საუბარი პირველ რიგში კონსტიტუციის აღდგენა, რომელიც მოხდა იგნორირება. ამათ მარტო ზვიად გამსახურდია და უზენაეს საბჭო კი არ გააუქმეს, არამედ მათ გააუქმეს საქართველოს კონსტიტუცია მთავარი, რომელიც 3 წლის განმავლობაში ქვეყანაში არ არსებობდა და 95 წელს მიიღეს ეგრეთ წოდებული კონსტიტუცია. უნდა აღსდგეს უზენაეს საბჭოს უფლება მოსილება და მან დანიშნოს არჩევნები და გალეკინდიმურდეს ეს ქვეყანა. მერე ბატონო, ვინც მეიგებს დავემორჩილები ბოლომდე. ყველა მე დღესაც კანონმორჩილი ადამიანი ვარ. მე ამ საქმესთან დაკავშირებით მინდა ხაზი გაუსვა, რომ მე კანონს ვემორჩილები. მე რახან დავიჯერე ის და მივეცი ხმა იმას და ეს კანონი არის კანონი და როგორც კი მოვა ხელისუფლება, კანონიერი ხელისუფლება ამ საქმესთან დაკავშირებით, რაც იქნება, ყველა ვალდებულებას მე გადავიხდ. გასაგებია. ბატონო ბესო, მოდით გადავიდეთ ჩვენს მთავარ თემაზე, რაც დღევანდელი ჩვენი გადაცემისთვის ძალიან მნიშვნელოვანი და საყურადღებოა. მინდა მოკლედ ვუამბო ჩვენს ტელემაყურებელსა და რადიომსმენელებს ამ ამბის შესახებ, თუ რა მოხდა. შეპესე ყასტრანსკას თბილისმა შეიტანა სარჩელი თქვენს წინააღმდეგ. ანუ ეს არ იყო თქვენს წინააღმდეგ, ამაზე დავკონკრეტდებით და უფრო რთულად შეგვიძლია შემდგომში განვიხილოთ ეს თემა, მაგრამ ზოგადად ეს შეეხებოდა აბონენტი იყო აბსოლუტურად სხვა და სარჩელი აღიძრა აბსოლუტურად სხვა ადამიანის წინააღმდეგ. დავისაგანი იყო აბონენტისათვის, ამ შემთხვევაში თქვენი ძმისათვის, დავალიანების დაკისრება, რომელიც მას გააჩნდა შეპესე კასტრასგას თბილისის მიმართ მოხმარებული და უკანონოდ აღურიცხავად მოხმარებული გაზის საფასური ჯამში 4185 ლარის ოდენობით იყო ეს თანხა. როგორ მოხდა ბატონო ბესო ის, რომ თუნდაც სარჩელი ამ შემთხვევაში იყო აბსოლუტურად სხვა ადრესატზე გაგზავნილი, ამ შემთხვევაში აბონენტი თქვენს მისამართზე ფიქსირდებოდა აბსოლუტურად სხვა და აღრიცხველიანობა ხდებოდა სხვა აბონენტზე და სარჩელი იქნა დაწერილი სულ სხვაზე. ანუ ამჟამად ეს ეხება თქვენს ძმას, ბატონ ვალერი მიქავას. 2005-ში მეხებოდა მე. დიახ, 2009-ში გეხებოდა თქვენ. იქნებ დეტალურად ვისაუბროთ ამაზე, თუ როგორ მოხდა, თუ რამ გამოიწვია ეს შეცდომები, ეს იყო უზუსტობა თვითონ ყასტრასგას თბილისის წარმომადგენლის ბატონი იოსებ ნიკოლაიშვილის, რომელიც როგორც ჩანს არ იყო ინფორმირებული საფუძვლიანად თუ რა ხდებოდა ამ საქმის ირგვლივ და იქნებ ვისაუბროთ ამაზე. კი ბატონო, 2-ოდე წუთით მაშინ რაც შეეხება იოსებ ნიკოლაიშვილს, ის არის ჩემი შვილის ტოლა და მან როდესაც მე როგორც კი მომივიდა სახლში ეს სარჩელი და ვნახე ისეთი სისულელეები ბოდიში ამ სიტყვაზე პირდაპირი გაგებით, ვიღაც დალი მჭედლიშვილი იყო მოხსენიებული, დიახ არის მითითებული, დიდგორის ქუჩა, და როდესაც ეს ვნახე,
მე ამ ადამიანს დაურეკე და თხოვე შეხვედრა. და აბა კონკრეტოდ იქნებ მისამართი თქვენი, სადაც მოდიოდა ეს თუნდაც გაფრთხილება ყასტრას გაზის მიმართ. ეს მე ვცხოვრობ ვაჟა ფშაველაზე, მე7 კვარტალში, პირველ კორპუსში, პირველ პადიესდი, ბინა 22. მე არასდროს არ დამემალია ჩემი მისამართი და არც სახელი გვარი. მე ასევე რაც ინტერნეტში რასაც ვაკეთებ, სადღაც 2300 ვიდეო მაქვს დადებული ჩემ სახელზე გაკეთებული, ყველგან ვარ ბესო მიქამათი რეგისტრირებული. მე ვებძოდი შევარდნაძეს, ვებძოდი აკაშვილს ღიად და არა დაფარულად. მოდით კონკრეტულად ასახეთ. კი, ხო, იმიტომ რომ შეიძლება. ხო, და რაც შეეხება მე იოსებ ნიკოლაიშვილს, როგორც კი ვნახე რომ ის ჩემი ბავშვის ტოლა იყო, მე უთხარ რომ მას გაესტორებია ეს, იმიტომ რომ ესეთი სისულელები არ შეიძლებოდა. თან მე მათ შევთავაზე ყასტრან გზას რომ მე არ მაქვს მაგათთვის არ მცალია, იმიტომ რომ მე უფრო სხვა საქმეებით ვარ დაკავებული, უფრო სახელმწიფოებრივი საქმეებით და თუ მათ ისინი მე გამომიცხადებენ ომს, მე ომს გამოუცხადებ და მე მათ არ დავინდო. მე ყველანაირი გზა ვცადე რომ შეიძლება ადამიანმა თქვა საერთო შეიძლება და მოლაპარაკება ყველა გზაზე წავედი და შენ პირდა მე ნიკოლაიშვილი რომ ის დამირეკავდა და იმასაც კი მეუბნებოდა და მატყუებდა პირდაპირ გაგებით მატყუებდა მეუბნებოდა რომ არ დაწერო ბესო შესაგებებელი არ არის სასტრაფო მე როგორც მე ხო ვიცი რომ 10 დღეა და 10 დღის მე ვერა და ეს პირდაპირ შეგიძლიათ ამოაგდო ჩვენი საუბარი ტელეფონში დაფიქსირებულია ჩემი და მისი და იქ ნახავენ როგორც კი იურისტი რომელიც ადამიანს შეცდომაში შეყავს რომ მან პასუხი არ გასცეს ეს არ იყო შემთხვევითი მათ ელემენტარული ბავშვიც კი მიხდება მე მინდა ეხლა საქმე დეტალურად გაგასწროთ როგორც კი 2009 წელს 16 სექტემბერს ჩემთან შემოიჭრა ყასტრანსგაზის წარმომადგენლები შემოიჭრა დაავადებას ქონდა ადგილი? Ну, შემოიჭრა, რა თქმა უნდა. არა, ეხლა მაშინ გეტყვით მანამდე. ესე იგი, მე იცით რომ გაცხადებული მქონდა აშკარად ყველასთვის რომ მე არ ვიხდი, არ ვცნობ, მაგრამ მე ვაღიარებ, მე ვარ ასე ვთქვა დასავლეთ საქართველოსდან, კერძო წალენჯიხიდან და წალენჯიხელი ადამიანისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი რამე, როდესაც ადამიანი რასაც შეჭამს, შენ უნდა გადაიხადო. სხვისის შენი ნაჭამი სხვა მარ უნდა გადაიხადოს. მე ამას ბავშვობიდან მასწავლინდნენ. ამიტომ მე არასდროს არ ვიძახირო ჩემი ნაჭამი სხვამ გადაიხადოს. მე უნდა აღერიცხოს ყველაფერი და ეს უნდა გადავყადო ვისაც ეკუთვნის. ამიტომ, როდესაც მე არ ვიხდიდი და ეს იყო ყასტრანსგაზმა და ყველა ასე ვთქვათ იმ ორგანიზაციამ რომელიც იყო უკანონოდ გაყიდული, ამაში არ ჩამოვთვლი ახლა წყალის, შუქის, ყველაფერი. და მაგათი ბატონებს შეგაწყვეტინებთ, საიდან იყო ცნობილი ამის შესახებ? მე როგორც ჩემთან მოდი, კი, ჩემთან როდესაც მოდიოდნენ, ხო? მაშინ მე ვეუბნებოდი რომ მე არ თობა ხელისუფლებას და არ გადავხვდი. ესე მიდიოდა წლები. და არავინ ასე ვთქვათ მათ არ სურდათ თან ვეუბნებოდი რომ თუ პრეტენზია გაქვთ მიჩივლეთ სასამართლოში. თუნდაც თქვენ სასამართლოში მე არ არის პრობლემა არ მაქვს, მიჩივლეთ, მე იქ მოვალ ჩემი პრეტენზიები და წაგიყენებთ ამას. ამიტომ ესენი მაშინ თავს არიდებდნენ, არ უნდოდათ. ერთხელაც როგორც კი მოხდა ასე ვთქვათ 2006-ში რომ შეიძინეს ყასტრანსგაზმა, რომ შეიძინა ასე ვთქვათ ეს თბილგაზი, რა თქმა უნდა უკანონოდ მათ უკვე საკმაოდ დიდი ვალი დაუგროვდა და მათ დაიწყეს 2009 წელს როგორც დღეს ახლა ხდება ორმაგი ჯარიმების გამოწერები და შემთხვევით ეთყობა შეეშალა და ვიღაც ახალიყო და მეც გამომიგზავნეს 400 ვალარიანი ჯარიმა. ჯარიმა კი არა, რომ გადასახდები. გადასახდები. მე მივედი, უცებ ჩავედი და მე ვუთხარი თვითონ წარმომადგენელს რომ მე ვუთხარ მე სოჩი კი არ მიყენია და ეს საიდან ამოიწერეთ მეთქი? ეს 400 ვალანიანი ჯამიმა მეთქი. როგორ არა გაქო? არა მე ვუთხარი. რატო არა გაქო? მე ვუთხარი. მაგი მე რე ვილაპარაკოთ, მაგრამ თქვენ ხო სიყალბეს ჩადიხართ. 400 ვალარის ადგილას რატო არ წერია 500 ან 700 თქო? მაშინო ამაზე დაველაპარაკე ბატონო მე ვუთხარი. მე ამოვიდნენ ჩემთან. მე მითხრეს ესეთი რამე შემომთავაზეს ყასტრანსგაზმა. ბესო ჩვენ ჩვენი სასრები დაგიყენებს საჭესო. კი ბატონო, დიდი მადლობელი ვიქნები. მაგას რაჯობია მე ვუთხარი. მე პირიქით მომხრე ვარ აღრიცხვიანობის რამე თუ შუქი რომელიც მომეწოდება, ისიც აღრიცხულია და მე არ ვიპარავ. კანონირად მომეწოდება. ეს სხვა საკითხია გადახდის საქმეზე მოლაპარაკება. ამიტომ ეს რო უთხარი, ეთყობა იფიქრეს მათ რომ არ ვიცი რა იფიქრეს, მაგრამ დაემთხვა, შეიძლება ასე თქვა, დამთხოვა უწოდოთ, ცოტნე გამსახურდია მაშინ იქნა დაპატიმრებული 2009 წელს. ეგრევე ჩემთან მოვიდან, ამას ქვია შემოვარდნას, იმიტომ რომ მე გაფრთხილებული ქონდა და ნათქვა მიმქონდა ეს ყველაფერი და შემოვიდნენ და ნახეს, აი შენ ახლა სოჩი კი არა გაქო და ამიტომ გამოწერეს ჯარიმა, ეგრეთ წოდებული, მაგრამ საქმე რაშია, გამოწერეს ჩემ სახელზე.
მე ვარ ფესო მიქავა, რომელიც არ ვარ ამ ბინის მეპატრონე და არც აბონენტი არ ყოფილარ ჩემს ცხოვრებაში არასდროს. და გამოწერეს ეს საქმე, ჩემზე აღზრეს სისხლის სამართლის საქმე და ვინმე ონიანმა, მოსამართლე ონიანმა, ეს არის ნინო ონიანი, რომელიც არის ცნობილი სააკაშვილის პირადი ბრძანებების პირდაპირ შემსრულებელი, არც კი კითხულობდა ეს საქმეს, ისე განაჩენებს წერდა. ეს ცნობილი ადამიანია სხვათა შორის და ეს დღეს მე როგორც ვიცი სასამართლოდან განთავისუფლებულია, მაგრამ მას ეს ვერ იხსნის. მე ვაპირებ მის წინააღმდეგ სისხლის სამართლის საქმის აღძვრას, რამე თუ მან, მე ახლა მინდა გაჩვენოთ საქმე, სადაც მან ასე ვთქვათ უკანონოდ ბესო მიქავა, ჯერ ეს ერთი მე არ ვარ ბესო მიქავა, მე ვარ ბესიკ მიქავა, მან 17 დეკემბერს გამოიტანა დადგენილება. დადგენილება. იახ, ეს იყო ადმინისტრაციული სამართლის დარღვევა. ხო, სასამართლო დადგენილება, სადაც მან დამაკისრა 2500 ლარი ჯარიმა, თუმცა არც კი გაეცნო ეს ბესო მიქავა ნამდვილად არსებობს, ან მისი პასპორტის ნომერი მითითებულია. შეიძლება ეს ყოფილიყო ის მხედრონი, რომელიც მე რო გითხარით. შეიძლება ის მხედრონელი დახვდა იქ. ვინ დახვდა? არც იკითხეს ეს აბონენტი. მაგრამ ბატონო ბესო, მოდით იმ ნაწილს დაუბრუნდეთ, სადაც ამ სარჩელში იყო უზუსტობა და შემდეგ თქვენ მოიხოვეთ ამ სარჩელში. ესე იგი, აი ამ დადგენილებას, ამის დადგენილების საფუძველზე წერია, რომ აგერ წერია საქმე ნომერი 4/2/72-09 წელი. ბესო მიქავა იქნა გასამართლებული. კი ბატონო. ამის მერე უკვე რას ჩემ ძმას უჩივლეს, აქ წერია. უნდა წავიკითხო ეს პირდაპირ. ესე იგი, ფაქტობრივი გარემოება, ვალერი მიქავას მიერ გაზის დატაცების ფაქტი დადასტურებულია შესაბამისი კანონიერი ძალაში შესული სამართლებრივი დადგენილებით. მტკიცებულება მითითებულია ნომერი 100/102-09 დადგენილება. ესე იგი, ჩემი დადგენილების საფუძველზე ჩემ ძმას ჯიან ხალხო. ჩემ ძმას აღუზრეს საქმე. ესეთი რამე თუ სადმე გაგიგიათ, არ ვიცი ქალბატონო. მე პირველად, ესე იგი, შეიძლება რომ ბესო მიქავამ ან მითითებული მაინც იყოს, რომ ეს ბესო მიქავა ან ძმა ვალერი მიქავასი, ან მემკვიდრეა, ან ოჯახის წევრია, ან საერთოდ ვინ არის ეს ბესო მიქავა? საერთოდ არსებობს ბუნებაში და მიიღეს ეს უკანონო დადგენილება მათ და ამ დადგენილების საფუძველზე აღუზრეს ჩემ ძმას საქმე. რომელსაც მე მათ მიუთითე, მაგრამ მაინც ქალბატონო, მაცაცო რომ მათ ეს არ გაითვალისწინეთ, იმიტომ რომ მათ იფიქრეს რომ მე სასამართლოზე არ მივიდოდი, იმიტომ რომ იმ სასამართლოზე მე არ მივიდი, იმიტომ რომ სააკაშვილის სასამართლოზე მისვლას აზრიც არ ქონდა და არც კი მივსულდა. უბრალოდ ვიფიქრე რასაც. რატომ თუნდაც იმიტომ რომ თქვენ უსამართლობა გეგონათ ეს ყველაფერი და არ ქონდათ იმედი სამართლიანი გადაწყვეტილების. რა თქმა უნდა, აზრი არ ქონდათ ყველათ, იქ შეიძლება და ჩემი ემოციებიდან გამომდინარე, ჩემი ემოციებიდან, მაგრამ შეიძლება მე იქ ასე ვთქვათ გამოვსულიყავ იმ წყობრიდან და შეიძლება შეურაცხყოფა მიმოყენებია და აღშფოთებულიყავი ამითა. იმის და მივხედავთ მე ეს დადგენილება არ გამომიგზავნეს ქალბატონო მაცაცო და როდესაც ვუთხარი რომ დადგენილ მადლობას უხდი ყასტრასგას რომ ეს დადგენილება მომცა. მე ეს დადგენილება არ მქონია 2009 წლის. მე მითხრე შენ მაინც არ სწორ ხელისუფლებას და რაში გჭირდებაო და არ მომიტანეს. გაგიგიათ მე ეს მაგრამ ეს იყო სარჩელთან თანდართული ხო როგორც ვიცი ან სარჩელთან ეს საქმეს კონდა დართული. დიდი მადლობა მათ ამისთვის რომ მე ეს საქმე მომიტანეს, მაჩვენეს ამისთვის. ეხლა რაც შეეხება ამის მერე, სხვათაშორის მერე, როდესაც მათ ეს არ გაუვიდათ, 7 ნოემბერს, როდესაც ჩვენ ცოტნე გამსახურდიას და დასაცავად და მის გასანთავისუფლებლად მართავდით აქციას ომბუდსმენის ეზოში. სადაც ესტრებოდა ეგრეთ წოდებული ოპოზიციური პარტიებიც, სხვათაშორის მანდიყო ეგრეთ წოდებული ეროვნულ დემოკრატიული პარტიის წარმომადგენლები, ქრისტიან დემოკრატიული პარტიის წარმომადგენლები იქა, რომლებიც ომბუდსმენს ხდებოდნენ, მაშინ ჩვენ მართავდით აქციას და მათ თვალწინ მოხდა ჩემი პირა და ჩემი დაპატიმრება. თუ დიახ, იცით, ჯერ ტელემაყურებელით მსმენელი შემოუშვათ ეთერში, ზარია, დიდი ხანია გველოდება, დიდი ბოდიშით რომ გალოდინეთ პირდაპირ ეთერში ხართ, გისმენთ. მოგესალმებით, გენაცვალე. გამარჯობა. გიგიქცირებთ ჩემ სიმპათიას თქვენი სტუმრის მიმართ. ძალიან ვეთანხმები მის იდეას, რომ ის პირველი ეს უნდა აღდგეს და კონსტიტუციას ასეთი შელანძღული რომ გვაქვს, აი ის პირველი, რომელიც იყო ძალიან კარგი და სხვათაშორის ბატონო ჩემო, იმ კონსტიტუციაზე მუშაობდნენ ხმალაძე, დათო უსუფაშვილი, ეგენი სულ ეროვნული მოძრაობაში იყვნენ, მაშინ ზვიადი რომ ავირჩიეთ, ეგენი იყო ცსკას
წევრები. აი ზუიად რომ ავიჩიეს. ხო და მაშინ მაგაზე ჯაფარიძე, დასო ჯაფარიძე მუშაობდა, ხმალაძე მუშაობდა იმ კონსტიტუციაზე, რომელიც აღადგინეს, ის ძველი კონსტიტუცია. ხო და მერე რა უყვეს ეს კონსტიტუციას მოგეხსენება და ძალიან კარგი იდეა და მხარდაჭერილიც იქნება ალბათ აქედან და ხალხისაგან და მეორეც რაც შეეხება მაგ აქტებს შეობატონო ერთი აქტით რომ მეორე საჯარიმებენ ხო ვაიმე მე პირადად შემოკარგო ჩემი შვილის ოჯახზე გამოწერილი აქტი ჩემი ძმის ოჯახს მიადგნენ ხალხო გადაირია ჩემი ძმა კაცო მაჩვენის რიცხვი მასახლებს სახლიდან არათუ აჯარიმებენ ასახლებდნენ სახლიდან ხო და რომ დააწეხა ერთი ამბა უთხრეს არა ეს აქტი შენ უფლებამოსილი პირი არ ახარო გადაცნოთო ბიჭო თუ არ აღგვაქვს უფლებამოსილი პირი რომ გავიცნო მასახლებს ეს სახლიდან შენ გაქვს უფლება რომ გამომასახო ისეთი საბუთით რომ ის გაცნობს უფლება მე არა მაქვს ეს არის ისეთი აბსურდი ისეთი აბსურდი რაღაც ხაბარი არ კითხულობენ ბატონო ეს თქვენი მოსამართლე დაჩამოთვალე ჩვენთვის ცნობილია არ კითხულობენ არაფერს იმდენი მოსამართლობა ქვეყანაზე იმდენი რომ აღარც სალიას ამის წასაკითხავს და აი 27-ში რომ ხვეწდეს ზოგი ასს კითხულობდეს მინიყო დასახვედი და ვინ არ არის იმდენი დასახვედი სიას აძლევდეს აი ასეთი ამბები იყო შემოგაწყობილი მადლობთ ზარისთვის ახლა კი ჩვენ გვაქვს საშუალება რომ გავუშვათ ვიდეო რომელიც ხდებოდა ომბუდსმენის ეზოში ეს იყო შეკრება ცოტნე გამსახურდა ეს მხარდაჭერა ის გახლდათ მრგვალი მაგიდის ოფისის შემოგარენი სართული ხო ჩვენს ტექნიკურ ჯგუფს რომ გაუშვას ვიდეო თუ არის ეს ის რომ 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 ე
მოგილა კონსერვი. ნახეთ ვიდეო ჩანაწერი და ქალბატონთან მე მინდა თქვენ მოგმართოთ კითხვით თქვენ იყავით სწორედ ამ შემთხვევის ადგილზე და თუ რა მოხდა ამ დროს ჩვენ დავინახეთ კადრებში რომ სპეცრაზის თანამშრომლები შემოვიდნენ და შემდეგ მოხდა თქვენი დაკავება როგორც ვიცი ამ დღეს იქნებ გითხრათ კონკრეტულად რა ხდებოდა შემთხვევის ადგილზე ქალბატონო დიდი მადლობა მივესალმები ობიექტივის მაყურებელს და აუცილებლად მინდა ორიოდე სიტყვი თქვა რას ნიშნავს საერთოდ დევნილობა და რა იყო ეს რატომ განაცხადა ამ ადამიანმა პროტესტი და რატომ არ გააგრძელა არც სწავლა და ასე შემდეგ ბატონი პრეზიდენტის და საერთოდ კონსტიტუციური ხელისუფლების დამხობის შემდეგ ეს ჩვენ მერე გადავიტანეთ რა თქმა უნდა ეს ყველაფერი და მე მინდა ჩვენს მაყურებელს მივმართო პირველ რიგში რომელმაც სამწუხაროდ ამ ერთი წლის წინ არჩევნებში რაღაცა გულუბრყვილო ბავშვით მიიღო ეს თითქოს და დევნილება მე გულისხმობ სააკაშვილის ასე ვთქვათ ეგრეთ წოდებული გადაგდებისა და ივანიშვილის ხელისუფლებაში მოსვლის დროს და თავი გამოაცხადა დიდ დევნილად ბატონებო ყველამს უნდა ახსოვდეს კარგად რომ დევნილები საქართველოში იყო რა თქმა უნდა მთლიანად ქართველი ერი მაგრამ პოზიციურად იდეურად მათ შორის გამაგრებული და მткиცე ნებისყოფ და მткиცე სამშობლოს მткиცე სიყვარულის სამშობლოს მოყარე ხალხი რომელსაც ისინი სამწუხარო დაკნინების მიზნით ზვიადისტებს ეძებდნენ მაგრამ ვერავითარ შემთხვევაში ვერ დავეთახმები იმ ხალხს რომელიც ამას ამბობდა იმიტომ რომ ეს იყვნენ არა ზვიადისტები არამედ კანონიერი ხელისუფლების დამცველები და რისი შედეგებსაც ჩვენ ახლა ვიმკით ახლა რა შეეხება იქ და მე თვითონაც 2-3 სიტყვას ვიტყვი იმიტომ რომ მე არასოდეს ჩემს თავზე მე არ მი ლაპარაკი და ვერ ვილაპარაკებ, მაგრამ ერთ რამეს კი ვიტყვი, რომ გახლდით მეტალურგის ინსტიტუტის თანამშრომელი, სამწუხაროდ გახლდით თენგიზ იგუას, ასე ვთქვათ, დირექტორობის პერიოდში თანამშრომელი და 1996 წელს მოვიდა ბრძანება, საყოველთაო ბრძანება აკადემიის ინსტიტუტებში, ასევე სხვადასხვა დაწესებულებებში, მთლიანად ყოველგვარი, ესე იგი, ანტი შევარდნაძისტული მოძრაობის მონაწილე თუ ნებისმიერი ადამიანი უნდა გათავისუფლებული იყოს სამსახურიდან. ასე რომ ყველამ იცოდეს კარგად, რომ დღემდე საქართველოს კონსტიტუციური ხელისუფლების მომხრენი და მისი დამცველები არიან დევლინები და არავითარი ეს უბრალოდ მოიგონეს, რაც შეეხება სააკაშვილისა და ივანიშვილის მოსვლა-გასვლის პროცესს. ეხლა რაც შეეხება იმ კადრებს, რაც ჩვენ ნახეთ. ეს იყო იცით რა, უპრეცედენტო შემთხვევა გახლდათ. იმიტომ რომ მე მინდა ვთქვა და ყველა კარგად ხედავს და თქვენთვისაც ნათელია რომ ბესო მიქავა იდეას ძალიან სხვა დღეებთან ვისაგან განსხვავებით, თუმცა ის არასოდეს იცით ასე ყვირილში და იმაში არ იღებდა. მისი ძირითადი ის იყო ძალიან აკადემიური გამოსვლები, ძალიან აკადემიური მტკიცება იმისა, თუ რას წარმოადგენს კანონიერება ქვეყნის, რას ნიშნავს სახელმწიფოებრივი აზროვნება, რომ არ შეიძლება ესე ერთი იმიდან გადახტო
მიიღმა მეორეში და ამით ქვეყნისა და საერთოდ ადამიანების დაღუპვა და ასე შემდეგ. და ეს იდგა ძალიან წყნარად, ძალიან მშვიდად, მასთან კიდევაც მიდიან ჩვენი აქციის წევრები, ეს გახლავთ მრგვალი მაგიდის წევრები და კიდევაც რაღაცას ეკითხები. ამ დროს შემოვარდა ნამდვილი, აი სრული ამ სიტყვის მნიშვნელობები და პირდაპირ მიდიან მასთან და ვიდრე მასთან მივიდოდნენ, ესე იგი ძალიან ბევრი ადამიანი უნდა გამოიარონ, ხო? და მიდიან და პირდაპირ მიყავდა. ეს მიზან მიმართულად მოხდა. ეს იყო სრულად მიზან მიმართულად, ეს იყო ცოტნე გამსახურდიასა და გათავისუფლების მოთხოვნით, იმიტომ რომ ეს ომბუდსმენის ისა რატომ იყო და რატომ ვიყავით აქ, მიუხედავად იმისა რომ გვალი მაგიდის შტაბინა იყო, ასე ვთქვა. ჩვენ იქ ვიყავით, იმიტომ რომ ცოტნე გამსახურდიასა ჩვენ ეგრეთ წოდებულ კომისრებს, საერთაშორისო კომისრებს, ადამიანის უფლებათა დამცველს და პირველ რიგში ჰამერბერგს უამრავჯერ მივმართეთ, იმიტომ რომ მე თვითონ პირადად მევალებოდა ეს როგორც პრეზიდენტს ბრვალი მაგიდისას, მევალებოდა რომ ესე იგი მისთვის და რომ ვერ მე შევდიოდით უკვე ვცდილობდით ჩვენ შესვლას, ვცდილობდით ომბუდსმენის აპარატში. ეს იყო სრულად გამორიცხული თვით ჩემთვისაც. ძალიან ძიმე იყო ბატონი გიორგი ტუღუშთან მოხვედრა და თუ მოხვდებოდი, ეს იყო ნუ სრულად ცინიკური საუბარი, რომელიც არაფერი ის არ ქონდა მას საქმესთან არ ეხებოდა. აი ამის შემდეგ, ესე იგი რაც მოხდა, ეს იყო მისი დაპატიმრება, მისი და ორი ადამიანის დაპატიმრება, მასთან ერთად ორი ქალის დაპატიმრება, რომელთაგანაც ბესო საერთოდ გამოირჩეოდა სრული სიმშვიდით და აი მერე რაც მოხდა, რომ იგი წაიყვანეს არანაირ იმაში სასამართლოში, არამედ სოლოლაკის მხარეს უკვე ზევით აიყვანეს კომკაშირის ეგრეთ წოდებული კომკაშირის ხეივანის მხარეს და უკვე გასცდნენ თბილისს და აი იქ მანქანის ძარაზე მოხდა აი ამ გაფორმება ბრალეულობისა და მერე მისი სასამართლოში წაყვანა. აი დევნილება ამას ქვია და თუ რატომ აკეთებდა ამას ბესომიქავა საერთოდ მისი პროტესტი რატომაც იყო გამოწვეული, თქვენ უკვე ახსენეთ და მეც აქ მაქვს ეს დოკუმენტი და არ შემილია რომ ამ დოკუმენტით აპელირება არ მოვახდინო. ეს გახლავთ ჩვენი სახელმწიფოებრივი დოკუმენტი, საქართველოს რესპუბლიკის უზენაეს საბჭოს დადგენება ბუნებრივი რესურსების მიწისწყლის ტყის გასხვისების შესახებ. ეს გახლავთ 1992 წლის 13 მარტის ბატონი ზვიად გამსახურდიას მიერ ჩეჩნეთში ჩატარებული სესიის დადგენილების საფუძველზე და მისი ესე იგი ხელახალის მოხდა ესე იგი გახმოვანება 2006 წლის 22 დეკემბერს და ამდენად ყველა ფიქრეთ კარგად თარიღი 2006 წლის 22 დეკემბერს 2006 წლის, იმიტომ რომ შევახსენებთ რომ უზენაეს საბჭო დღესაც არსებობს და განაგზობს თავის მუშაობას. თავის მუშაობას. ისე რომ რაც შეეხება აი ამ კადრებს, ეს არის 9-ზე 9, რომ ეს იყო მიზან მიმართული. მე რაც შეეხება იქ ჩატარდა სასამართლო, მე ჩამოვარდ ბესოს სიტყვას და ვიტყვი რომ ამ სასამართლოზე მან რა თქმა უნდა სასამართლოს წინაშე ის წარდგა, დაპატიმრებული წარდგა სასამართლოს წინაშე და მან გამოუცხადა მოსამართლეს რომ იგი მას როგორც პიროვნებას სცემდა პატივს და ამიტომ გასცემდა მას პასუხს და არა როგორც მოსამართლეს. ისევ და ისევ გამომდინარე იმ ფაქტიდან რომ იგი არ ცნობდა ამ ხელისუფლებებს. და რა მაინტერესებს იცით, აი ორიოდე სიტყვით გთხოვთ რომ ამიღწეროთ თვითონ ეს ადმინისტრაციული სახთელი იქნა შეფარდებული ამ დროს თქვენს მიმართ, ხო? რამდენი იყო ეს ადმინისტრაციული სახთელი და ვინ იყო მოსამართლე, ვინ განიხელა? ესე იგი დიმიტრი გრიტიშვილი, მე მინდა დააფიქსიროთ, ეს დიმიტრი გრიტიშვილი. დიახ. რომელსაც მე იმ წუთას განუცხადე და მას უთხარი რომ მე ვიცოდი ჩემს წინაამდეგ რასაც აპირებ და რამე თუ მე რო ვიცოდი ყასტრანს გაზის მიერ დაწყებული ეს შეტევა რომ ეს არ იყო ეკონომიკური შეტევა, რომ ეს იყო პოლიტიკური შეტევა, მე უკვე ქალბატონანას გამორჩა მე ხსტომაზე ვთქვი რომ მე დღეს დამიჭერენ თქო. მე ვიცოდი რამე თუ მათ ამ გზით რო ვერ შეძლო ჩემი ვარი მაგედის თომაზე 1 საათით ადრე მათ ვერ მოასტრეს ამ ინფორმაციის გაგება, იმიტომ რომ ყველგან არის ასე ვთქვათ ჩასული აგენტები კი, მაგრამ იქ ვერ მოასწრეს ამ ინფორმაციის მიღება და მე იმ წუთას ვთქვი რომ მე დღეს დამიჭერენ თქო და კიდეს დამიჭირეს, იმიტომ რომ ეს იყო პოლიტიკური ზეწოლა და როდესაც მე წავდექი მას უთხარი რომ მე ვიცოდი რომ ის ერთ-ერთი ოპერატორი გავათვლილე ჩვენი ახლობელი და მას იმიტომ ჩანვარ მე სული
ჩემთვის გადაიღო ყველა ჩემი ყველა მოძრაობა მისთვის ყოფილიყო ღია. რომ მე მეჩვენებია ეს. ამიტომ არ რომ ზურგით ას თუ როგორ გდგება სულ მემიღებს. და ეს თქვენი კამერით იქნა ეს გადაღებული თქვენი ჩანაწერი. დიახ, დიახ. ეს ამის თავიდან ბოლომდე ჩანაწერი მაქვს. უბრალოდ მე წარგიდგინეთ პატარა და მეტი სული, ასე ვთქვათ, ეს რომელიც მე უთხარი იმ დიმიტრის რომ მე უთხარი შენ როგორც მოსამართლეს არ გცნობ, შეუძლია ამოიღონ ჩვენი ჩანაწერი აუდიო და დაფიქსირდეს. მე უთხარი რომ ამიტომ ასევე მე ვინც დამიჭირა, ის კი არისო. წარადგინეს სულ სხვა ადამიანი ბრალდებლად. და როდესაც უთხარი რომელი გზა გადაგაკეთე, ხო არა, მე დამაპატიმრეს გზის გადაკვეთის ბრალდებით. მაგრამ მითითებული არისო რომელი გზა, რომელი ქუჩა, რისთვის გადავკეთე და რატო? კადრებში ჩანს რომ აბსოლუტურად გზა, მაჩაბლის ქუჩა სრულიად სუფთა, ხო, მაჩაბლის ქუჩას არისო იქ ქუჩა, ახსენები. ქუჩა არისო, მითითებული. ქუჩა არისო, როდესაც მე მითხრა რომ იგინებოდიო, მე უთხარი მე საერთოდ მართმადებელი კაცი ვარ და მე არ ვიგინებითქო. ო, არა, შენ არაო და ვინ მეთქება ეს ორი ქალი თქო? ერთი იყო ტოლვილი ქანდანი და მე რაც მოსამართლესაც უთხარ რომ აი მე გავიგე მე რასაც მერჩით, მაგრამ ამ საწყალ ქალს რას ერჩით მე უთხარი? ტოლვილია თავის უბედო რა ყო კიდე ამას რომ ასამართლებ მეთქი. მან ასე ვთქვათ ეგრევე 400 ლარიანი ჯარიმა გამოწერა. მე მას უთხარ რომ ა 400 ლარიან ჯარიმას მე არ გადავიხდი და ეს გაეგზავნა სააკაშვილისთვის და მერაბიშვილი იქვე სასამართლოზე უთხარი და მე მოვიდა ასეთი აკაც ისევე დადგენილება მაგრამ როგორც სისრუის განტარებლები და მამები აკაც ბრალდებაში წერია რომ თითქოს მე ბესო მიქავან ბრალი დანაშაული ვაღიარე კაცო ბრალი კი არა ხელისუფლება არ მიცნია და დღემდე არ ცნობდა როგორ შეიძლება და მე მეღიარება დანაშაული კაც რომელსაც დანაშაული ჩადენილი არ მქონდა თუ დგომა დანაშაულიყო კი ბატონო ეგ მაშინ ყველა ჩვენი გვეორი ვიდეკით ბატონო ბესო მოდი დავუბრუნდეთ ისევ ჩვენი მთავარი თემა ასე ვთქვათ გვერდზე გადაიწია და მინდა რომ უფრო დეტალურად ჩაუღმავდეთ ამას რადგანაც ძალიან ბევრი უზუსტობა თუნდაც ამ სარჩელში თუნდაც შემდეგ გადაწყვეტილებაში და ვიცი რომ 22 იანვარს შედგა ბოლო პროცესი. მე მინდა რომ ხალბატონ ნანას მიმართო, იმიტომ რომ თქვენ არიყავით ამ სხდომას არ ესწრებოდით სასამართლოს სხდომას და ხალბატონ ნანა თქვენ იყავით და დღე ამ სხდომის და ძალიან საინტერესოა იქ როგორ განვითარდა მოვლენები, როგორი დამოკიდებულება იგრძნობოდა თუნდაც სასამართლოს მიმართ, უშუალოდ მოსამართლის მიმართ. მოსამართლის მხრიდან და იქნებ გვიანბოთ ამის შესახებ. იცით რა, ესე იგი ბუნებრივია ჩვენ ძალიან დიდი გამოცდილება გვაქვს, ვერ ვიტყვით, მაგრამ დიდი გამოცდილება ქვია მაინც იმას, რაც ჩვენ ცოტნე გამსახურდია სასამართლოებზე ვნახეთ, რა უსამართლობა და ყველაფერი. მაგრამ აქ კიდევ უფრო გაასმაგებული რამ დაგხვდა, იცით, კედელი აღიმართა. ჯერ ისეთი თვითონ სასამართლოს ისა დარბაზი, ეს პატარა დარბაზი, აქედან იქიდან შემინული იმით იყო, აღმართულიყო, სულ პატარა კარი გასასვლელი იყო და ამდენად საერთოდ სმენადობა არ ვარგოდა. აი ეხლა როდესაც მე ვსაუბრობ, მე არ ვიცი აი აქ როგორ ისმის, ალბათ კარგად ისმის, რა თქმა უნდა, მაგრამ ვცდილობ რომ მიკროფონთან ვიყო და მიკროფონი. ეს ხალბატონი, ესე იგი როგორც კი თეა ხამხაძე ხემხაძე, ხო? როგორც კი დაიწყო ეს სასამართლო პროცესი და ბატონი ბესო თავისი მეუღლის გვერდზე დაჯდა, იმიტომ რომ მისი მეუღლე, ხალბატონი ნატო იყო, ესე იგი უფლებამოსილი ესაუბრა თავისი მაზლის, ბატონი ვალერის მაგივრად, ნაცვლად, ესე იგი იქვე, ესე იგი წამოაყენეს, რომ თქვენ აქ რა გინდათო და ნუ ამან ბუნებრივია ხა, წარმოიდგინეთ თქვენ მე მესაუბრებით და ხა იქაც სასამართლოა და რომ უნდა დადგინდეს ეხლა სიმართლე და რაღაცა, ამიტომ ადამიანი რომელიც მიმართაც არის აღძრული საქმე და მერე მტკიცებულებად სწორედ ის საბუთია მოყანილი, რომლის მიხედვითაც ამას მიესაჯა ესა თუ ის საჟელი, აი ეს პიროვნება იყო ბესო მიქავა. ამაზე ატეხა ესე იგი ერთი ამბავი ამ ქალმა, გამაოცა ქალი იყო თუ ახალგაზრდა ქალი იყო, არ ვიცი, მისმა ესე იგი დიდმა თითების ქნევით, ძალიან დიდი უფლებებით და რა თქმა უნდა მან
გადააჭარბა კი არა, საერთოდ რა გააკეთა თავისი უფლებები, ნუ როგორც მოსამართლის უფლებები, სრულიად დაარღვია, მან გამოხატა მთელი თავისი დამოკიდებულება, მთელი იმ უსამართლობის მიმართ კი არა, რაც მოგხარი იყო, არამედ მან ყველანაირად, ესე იგი, რაში გამოიხატებოდა მისი? მან გააძევა პირველივე წუთიდან ბატონი ბესო სასამართლო დარბაზიდან, რადგანაც მან ითხოვა ესა და შემდეგ უკვე რაც მოხდა, ესე იგი, განაჩენის გამოტანის დროს ის იქ არისო. გააძევა ხმაურის გამო, ანუ იქ არის შიდა წესები, რომელსაც უნდა დაემორჩილოს ყველას ხდომაზე დამსწრე, ანუ იქ არ არის ესე, რომ საუბარი უბრალოდ არის ხოლმე ხშირად დაუშვებელი და ამაზე შენიშნას იძლევია. მართავდანებთ, მაგრამ ისეთი მნიშვნელოვანი საკითხი იყო ფაქტიურად. ესე იგი, სასამართლო ხელმეორედ ის სასამართლო ხომ არ შედგებოდა და ამიტომ უნდა დარჩენილიყო ეს ადამიანი და რომ არანაირი საშუალება არ მიეცა ამ ადამიანს, რომ ხმა ესე დარჩენილიყო სასამართლოზე და თუნდაც აი ეს პროცესი რატომდებით ჩემი ცოლი, რომელიც იყო წარმომადგენელი ჩემი ძმის, მე დავჯექი მის გვერდზე, რომ მეც ყოფილიყავი პასუხი, იმიტომ რომ საქმეში წერი ვარ. დიახ. თქვენი მისამართით იქნება. და თქვენი გვარიდა საქმე. მე უნდა დამეცვა ჩემი თავი და გადადიოდა, ნუ გადმოვედი. მერე მე უთხარი თუ შეიძლება სიტყვა ჯერ ჩემ მაცონმა დააყენა შუა მდგომლობა, რომ მეც ჩავერთეთ საქმეში, რამეთუ ჩემზეა საქმე და ჩემ ყველაფერი ჩემზეა აგებული და მე ჩემს მას ვთხოვ. და ეს შუა მდგომლობა დააკმაყოფილა? არა, არ დააკმაყოფილა. და როგორ დააკმაყოფილა? ხოლმე მოსამართლეს თუ შეიძლება ერთი სიტყვა მათქმები ემეთქი და დავიწყე მე, რომ მე საქმეში ვარ მოხსენიებული, ეს ყველაფერი მოხდა. და ამიტომ ითხოვდით შუა მდგომლობა. და არაო, შენ რა შუაში ხარო? მაშინ მე ვკითხე მას. ქალბატონო, მეთქი, საქმე თუ გაქმეთქი, საერთოდ წაკითხული. იმიტომ რომ თუ საქმე თქვენ ეს წაიკითხეთ მეთქი, ეს უნდა არ მიგიღოთ მეთქი საქმე, იმიტომ რომ მართლა ესეა მოსამართლე, მე მინდა დავაფიქსირო დღეს, ყველაზე მაღალ არანზღაურებადი არის მოსამართლე, რომელიც ყველა მოქალაქის ჯიბიდან მიდის მასში ფული. და ეს მოსამართლე არც კი კითხულობს საქმეს, და თუ კითხულობს და ის ამ საქმეს იღებს, აქ გამოდის რომ ისინი ყასტრანს გასთან და იმ სტრუქტურებთან არიან გარიგებული, რაც შემოვა ყველაფერი უნდა დაკმაყოფილდეს. ეგ ჩანდა მათი დამოკიდებულება. კი, ეს ჩანდა, იმიტომ რომ სხვანაირად სხვა აზრის გამოტანა შეუძლებელი, იმიტომ რომ მოსამართლეს, რომელსაც უნდა დაადგინოს სამართალი, უნდა ეკითხა კაცო, რა შუაშია ბესო მიქავა? ბარონო ბესო, ერთი წუთი შეიძლება მე ჩერდი. განხილვა არ ყოფილა საერთოდ. საქმის განხილვა, იმ თავარი ძირთადი ეგ არის. ჩემს მერეც. საქმის განხილვა. მე მერე ამის გამო როგორც კი გამაძევა გარეთ, მე ეგ დავიწყე აქცია შიმშილობის პროტესტის დავწეკი პოზზე ეგრევე და მე იქ დავიწყე ასე ვთქვათ უკვე ხმაურის როლი ამ სიტყვის მნიშვნელობით მართლა, რომელიც მე ვიდეოშიც განმართავსე, არც დამიმალია და მე იქიდან უყვიროდი, რომ თეა ხამხაძეს მე ამას არ შევარჩენ, არა მარტო თეა ხამხაძეს, არამედ არც ნინონიას, არც დიმიტრი გრიტიშვილს, რატო მე ჩვენ ქალბატონო მათსაც თქვენ დაიწყეთ ჩემი ისტორიით და მე მოვყევი და მე არ მინდა, როდესაც გავა დრო პერიოდი და ვიღაც ამოქეკავს და წაიკითხავს. თურმე ბესო მიქავა ევრომოძრაობაში კი არისო კაცო. თურმე გაზის ქურდი ყოფილა, აგერ გასი პარავდა. თუ ვალერი მიქავა აბონენტი იყო ჩემოკეთილებო, მე რას მერჩოდით 2009 წელს? მე რატო გამასამართლეთ? მე რატო მომადეგით? მე რატო ამიშალეთ ნერვები მე, ჩემს ოჯახს, ჩემს 4 შვილს და მე მინდა დავაფიქსირო ერთი. როდესაც ჩემმა ცოლმა მოსამართლეს უთხრა, რომ აი ჩვენ 4 შვილი გვყავს, სოციალურ დაუცველები ვარ. იცი როგორც ყასაბმა, ყასაბმა არაკალმა, ყასაბმა უთხრა, თუ არა გაკ, უნდა გაიყინოთო. ესე უთხრა ჩემ ცოლს. მთელი თავისი დამოკიდებულება გამოხატა სიძულვილი, სიმართლე. ბატონო ნანა, მე მინდა თქვენ მოგმართოთ ისევ 22 იანვარს. კონკრეტულად რა საბოლოო გადაწყვეტილებამდე მივიდა მოსამართლე? რა დაადგინა? იცით, აი ეგ იყო ყველაზე საცნაური და საინტერესო სანახავი თვითონ სასამართლოზე, იმიტომ რომ მოგეხსენებათ, მოსამართლის საუბარი არისმოდა. აქ იყო, ესე იგი, გაბული იყო რაღაცა ისეთი უხილავი ძაფები, აი ამ წარმომადგენელ ყასტრანსგაზის წარმომადგენელ ნიკოლაიშვილსა და ამ ქალბატონ მოსამართლეს შორის და მან ასე ბუტბუტით, იმიტომ რომ ჩვენ მარტო მე არ გახდით, იყო ერთი რამოდენიმე ადამიანი, დიახ, ერთი
ხუთი ექვსი კაცი იჯდა ჩვენს გარდა და ვერც ერთმა, მიუხედავად იმისა, რომ მე საკმაოდ კარგი სმენა მაქვს, ვერც ერთმა ვერ დააფიქსირა ის მხოლოდ და მხოლოდ აი ისღა გავიგეთ, რომ აი აქ მოხდა მათი, როგორც კი ესე იგი ესენი გავიდნენ და პატარა შეშვენება მოაწყეს, როგორც ჩანს, მოილაპარაკეს, რომ ის რაც ბატონი ბესოს მიმართ იყო და ეს იყო საშინელი დარღვევა 2009 წლის სარჩელი გაეუქმებინათ, ასე ვთქვათ, გადასახადი და დაეტოვებინათ ბატონი ვალერისთვის 1600 ლარი. აი ეს მოხდა, მაგრამ ეს იმდენად უსამართლოდ მოხდა, იმდენად გაუკვლა, არ ყოფილა საქმის დახილვა. ჩვენ მასაც აღიარებთ. არა, თქვენ აღიარებთ 1700 ლარს, რომელიც სუჩიში, ბოდიში, რიცხვაში წერია, ჩვენ ამას ვაღიარებთ. მე მინდა ქალბატონო მაცოცო ერთი წუთით ერთი რამე გითხრათ, რომ განხილვა საქმის არ ყოფილა, ფიზიკურად არ არსებობს, იმაშიც ჩანს. რატო არ იყო განხილვა, იმას მოგახსნით, იმიტომ რომ მე აქ მიუთითე მის საფუძველზე, მე არ ვიხდი და არ გადავიხდიდი, მე პირიქით ვითხოვდი, რომ ჩემზე გამოწერილიყო ეს. აქ როდესაც მათ მიუთითეს აბონენტი მიქავა, მე მაინტერესებს ამოვიყვან რამოდენიმე კაც და დავაყენებ, თუ იცნობენ ჩემი ძმა რომელია. არც ზეპირი ხელშეკრულება, არც არანაირი ხელშეკრულება ასტრანს გასთან, ჩემს ოჯახს არავის დროს არ დაუდია და არც დავდებ ქალბატონო მაცაცა. მე მინდა 2-3 წუთით გუშინ თქვენ ელაპარაკეთ ასტრანს გაზე წარმომადგენლებს, რომელიც თქვენ დაპატიჟეთ და ისინი არ მოვიდნენ და მათ ისეთი პასუხი მე მომესმა, რა უნდა მას მეტი 4000-დან 1700 ლარზე ხო დაიყვანესო. ქალბატონო, მოგმართავთ მეთქენ, რა მინდათ იცით? ჩემი ღირსება, ჩემი პატიოსნება ფულად არ იყიდება. ჩემი ღირსება, რომელიც თქვენ შეურაცხავით და ქურდი მიწოდე გაზის და საქმე აღძარით და არა ერთი და ორი, ამიტომ მე ამას თქვენ არ შეგარჩენთ. მე მინდა ასევე ეს უნდა წაეკითხათ ადრე და ის გამო. მე მინდა ახლა 2-3 სიტყვით გადავიდე კიდე სულ სხვა თემაზე, რაც შეეხება ყასტრანს გაზის სახელთან დაკავშირებით. ირაკლი რჩება, შეგახსენებთ, რომ 3 წუთი რჩება მხოლოდ. ხო, ირაკლი გაკებაშინ 2-3 წუთით. ირაკლი გაბუნია. ირაკლი გაბუნია ეს ვალის შესახებ. ხო, 80 მილიონი ვალის შესახებ. ირაკლი გაბუნია, რომელიც არის წარმომადგენელი ყასტრანს გაზის და ის არ არის ყასტრანს წარმომადგენელი, რამეთუმ ის ყაზახი არ არის და ყაზახების კომპანია, მე როგორც ვიცი, ყაზახებს არ გადაუციათ. ის არის ასე ვთქვათ ხელისუფლების წარმომადგენელი. აქედან გამომდინარე, მე ყასტრანს გაზი კი არ მდევნის, ხელისუფლება მდევნის. მე მათ მივმართავ, ეს არის ალიევი გენერალი, თქვენი ალიევი გენერალი, ეს რომელიც სამი ძეგლი კურირებს და ძეგლი არის სამი საქართველოსი. მე თქვენ შეგპირდით, რომ ამ ძეგს მოვაშორებ და მოვაშორებ კიდეც, რომელიც არის კანონი მიიღო პარლამენტმა ეგრეთ წოდებულმა, რომ საბჭოთა სიმბოლოები იქნეს აღებული. პირველი საბჭოთა სიმბოლო ეს არის სოკარი, რომელიც თქვენ გაფინანსებ და თქვენთან ერთად არის. მე ამას შევასრულებ. აქ რაც შეეხება, ეს არის კოქტეილი მოლოტოვის ეგრეთ წოდებული, რომელსაც მე დავარქვი სულ სხვა რაღაცა. ეს არის ევროპული კოქტეილი უკრაინის ლიცენზიის დემოკრატიისას. რატომ? მე რამოდენიმე აქცია მქონდა საშიმშილო 9 აპრილებთან დაკავშირებით, მაგრამ არც ერთი არის და ხელისუფლებამ. გამოდის, რომ სანამ მოლოტოვის კოქტეილს ხელში არ ავიღებ და არ გამოვალ ქუჩაში, მანამდე ეს საოკუპაციო ადმინისტრაციის წარმომადგენელი ხელისუფლება ყურადღებას არ მომაქცევს. იქ მე გუშინ და სასამართლოზეც მინდა 2-3 სიტყვა თქვა. მათ ქვეს, რომ ბურჯანაძეს არ ქონდა უფლება, იმიტომ რომ ბურჯანაძე იყო. პატარა ბესო, ძალიან შორს წავედით დიდი ბოდიში, მაგრამ აუცილებლად უნდა აღნიშნოთ აქ, რომ ყასტრასგას რადგანაც შევეხეთ, უნდა აღნიშნოთ მათი დავალიანების შესახებ. ყაზახურმა კომპანია ყასტრასგასმა თბილისის გაზგამანაწილებელი კომპანია თბილგაზი 12.500.000 ამერიკულ დოლარად 2006 წელს შეიძინა, 2009 წლისთვის ყასტრასგას თბილის 80 მილიონი ლარის დავალიანება დაუგროვდა. აქედან 68 მილიონი საქართველოს ნავთობისა და გაზის კორპორაციის მიმართ. კომპანიის მიერ დაგროვილი ვალების ამოღების მიზნით ენერგეტიკისა და წყალმომარაგების მარეგულირებელმა ეროვნულმა კომისიამ 2009 წელს ყასტრასგაზ თბილისში სპეციალური მმართველი დანიშნა. ეს მსურდა, რომ არ არის დადებული, მაგრამ თქვენ სახლზე არის ხადაღადადებული. დიდი მადლობა მოგზაურებისთვის, საინტერესო საუბრისთვის. ეთერში იყო თავისუფალი თემა. მე მაცაცო გახუკიძე გახდით გადაცემის წამყვანი. კარგად ბრძანდებოდეთ.